Studenturi programis Social Impact Awards-ის გამარჯვებულები გუშინ გამოვლიდნენ ფინალში გასული 10 გუნდიდან 5 საუკეთესო დასახელდა. Impact Hub Tbilisi უკვე მეოთხე წელია სოციალური მეწარმეობის მიმართულებით ყველაზე მასშტაბური საერთაშორისო სტუდენტური პროგრამაა, რომელიც ახალგაზრდების განათლებაზეა ორიენტირებული და თავიანთი ბიზნეს იდეების განსახორციელებლად 10-თვიან საგანმანათლებლო კურს თავაზობს. Წლევანდელი კონკურსი ონლაინ რეჟიმზე გადაიწყო, დაჯილდოება კი გუშინ ფაბრიკაში ღია ცის ქვეშ გაიმართა. Social Impact Award-ი უკვე რამდენიმე წელია ტარდება, მიმდინარეობს საქართველოში, თუმცა გარვის განვითარების პროგრამა უკვე 2 წელი არის მისი მხარდაჭერი. Ჩვენი პროექტი, რომელიც რეგიონულ და ადგილობრივ განვითარებას ეხება, მხარს უჭერთ ამ ინიციატივას, სწორედ იმიტომ, რომ მნიშვნელოვნად ვთვლით განსაკუთრებით რეგიონში ახალგაზრდების ჩართულობას ამგვარ ინიციატივებში. Წელს განსხვავებული წელი გვქონდა, ვინაიდან მოგვიწია პროგრამის სრულიად ონლაინ რეჟიმში გადა ანა თუმცა ახალი შესაძლებლობები დავინახეთ ამ ვითარებაში და მოვიცავით უფრო მეტეგიონი. გუნდი ვილიჯორას სიქნით პლატფორმას აგროსერჯის, რომელიც აგროსფეროში აკავშირებს აგრომსახურების გამცემს და აგრომსახურების მიმღებს. პროექტის ფარგლებში მიღებული გამოცდილება და თანხა დაგვეხმარება, რომ განვავითაროთ ჩვენი პლატფორმა და უფრო საინტერესო სერვისები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენი პროექტი არის სოციალური კაფე ლანჩხუთში, რომელიც არის ადაპტირებული გარემოში შემოპირთათვის და არის ახალგაზრდებისთვის შეხვედრის სივრცე და არაფორმალური განათლებისთვის და სხვადასხვა ღონისძიებებისთვის და უკვე 2 თვეა რაც ფუნქციონირებს და ძალიან გვჭირდებოდა მხარდაჭერა სხვადასხვა ღონისძიებების ჩასატარებლად შესაბამისი აღჭურვილობით.